Am videoში შეიტყობთ რა არის რეინკარნაციის ხაფანგი, როგორ მუშაობს და როგორ გამოვიდეთ მისგან. Რეინკარნაცია ითვლება ფაქტად, პრაქტიკულად დადასტურებულია მეცნიერულად. Რეინკარნაციის კონცეფცია ისტორიულად წარმოდგენილია კაცობრიობის თითქმის ყველა მთავარ რელიგიაში. Ნათელია რომ ჩვენი ცნობიერება და ზოგჯერ ჩვენი მოგონებები ბრუნდება ამ სამყაროში. Ბევრი ადამიანი საუბრობს თავის წარსულ ცხოვრებაზე და სხვა ლოგიკური ახსნა არ არსებობს გარდა იმისა, რომ ჩვენ დავბრუნდებით დედამიწაზე სიკვდილის შემდეგ. Პრობლემა ის არის, რომ ბევრ ჩვენგანს არ ესმის რეინკარნაციის მექანიზმი და რეინკარნაციის ხაფანგი ან სულის მახე. Ამ ვიდეოში გასწავლით, როგორ შეაჩეროთ ეს გაუთავებელი მარკუჟი. Ეს ვიდეო შეიძლება იყოს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ვიდეო, რომელსაც ოდესმე უყურებთ. ამიტომ სურს გთხოვოთ, გამოხატოთ თქვენი მადლიერება ამ ვიდეოს მოწონებით და ამ არხის გამოწერით, რათა ნახოთ ყოველკვირეულად ახალი კონტენტი. Როდესაც ჩვენ მოკვდებით, გვეუბნებიან, რომ წავიდეთ სინათლისკენ. Ეს ჩვენს კოლექტიურ ცნობიერებაშია გამჯდარი, როგორც ხსნის გზა დედამიწიდან ან განსაწმენდელი უმაღლესი სფეროებისკენ. Თუმცა რა მოხდება, თუ სინათლეში შესვლა არის კიდევ ერთი ხაფანგი, რომელიც შექმნილია ჩვენი სულების მიწიერ მატრიცაში ჩახლართვისთვის. დიახ, ჩემო მეგობრებო, ამ სამყაროს მართველებმა ბოლო ხაფანგი გაგვიმზადეს. თეთრი სინათლის მასთუნებელ გამოსხივებასთან დამორჩილებით, ჩვენ ხელს ვუშლით ჩვენს სულებს წყაროსთან ან ღმერთთან დაბრუნებაში. Ჩვენ აღმოჩნდებით მატრიცის მიწიერ ციხეში, სადაც ჩვენი სული მუშავდება და უბრუნდება იმ სისტემას, საიდანაც გაქცევას ვცდილობთ. Ჩვენი ღვთიური ენერგიის ნაწილი იკარგება ჩვენგან ყოველ ჯერზე, როცა რეინკარნაციას ვახდენთ, და საბოლოოდ ის მიდის იქამდე, რომ სული ვეღარ გამოიყენებს სხვა მასპინძელ სხეულს. ამით აიხსნება მოჩვენებების არსებობა ამ სამეფოში. Სულები, რომლებიც იმდენჯერ დაბრუნდნენ, რომ ახლა სამუდამოდ არიან აქ ჩარჩენილი, რომლებსაც არამეწიერი არსებები იყენებენ ენერგიის წყაროდ სხვა ადგილებში სამოგზაუროდ. Ამაზე პასუხისმგებელ მანიპულატორ არსებებს ხშირად არქტონებს უწოდებენ, რაც ბერძნულად მართველებს ნიშნავს. ისინი არიან ამ მიწიერი ციხის არქიტექტორები. ამ არსებებმა იციან, რომ კაცობრიობა სწრაფად იღვიძებს, ასუსტებს ციხის მატრიცის კონტროლის სისტემას. საპასუხოდ ისინი ავსებენ ჩვენს კოლექტიურ ცნობიერებას მცდარი წარმოდგენით, რომ ცნობილ თეთრ შუქზე შესვლა არის ჩვენი ბილეთი მარადიული თავისუფლებისაკენ. ეს დეზინფორმაციული ტაქტიკა მათ ხელშია და უზრუნველყოფს მათ მუდმივ დომინირებას ჩვენს სულებზე. ეს თეთრი შუქი სიკვდილის შემდეგ პირდაპირ ჯოჯოხეთში მიგვიყვანს, დედამიწაზე. თქვენ გვხვდებათ სინათლე, ხელოვნური თეთრი სინათლის არსება. ამ არსებას შეიძლება ჰქონდეს გარდაცვლილი ნათესავის, სულიერი მეგზურის, მფარველი ანგელოზის ან მნიშვნელოვანი რელიგიური ფიგურის სახე. ცრუ არსება გაჩვენებთ ცხოვრებისეულ მიმოხილვებს, ყურადღებას გაამახვილებს სირცხვილის, შიშის და დანაშაულის სფეროებზე. მოგიწოდებთ გადაჭრათ თქვენი კარმა და დაბრუნდეთ დედამიწაზე. ეს ცრუ არსებები გატყუებენ და გაიძულებენ იფიქროთ, რომ ეს არის დასვენების პერიოდი, კოსმიური ანგარიში და ღვთაებრივი გეგმა, რომელიც დაგეხმარებათ კარმის გადაჭრაში. შემდეგ მოდის მეხსიერების წაშლა, რომელიც ეწინააღმდეგება იმ აზრს, რომ ცხოვრება არის სკოლა, რომელშიც ჩვენ სწავლობთ გაკვეთილებს. Როგორ შეგიძლია ისწავლო ან გაიზარდო იმისგან, რაც აღარ გახსოვს? ეს მანიპულაცია გინარჩუნებთ ხაფანგში, რაც მათ საშუალებას აძლევს ხელახლა გამოიყენონ თქვენი ტკივილი და ტანჯვა, რადგან ისინი იკვებებიან ამით. დედამიწა გამოსახულია როგორც ადამიანთა დამონების ფერმა და ციკლი უსასრულოა. ამ ციკლის შესაჩერებლად პირველი ნაბიჯი არის მომზადება. გათავისუფლდით შიშისა და შფოთვისგან, რადგან ეს ემოციები გვაკავშირებს დედამიწასთან. მას შემდეგ, რაც იცხოვრეთ თქვენი შესაძლებლობების ფარგლებში და დროა დატოვოთ თქვენი სხეული, დაუსვით შეკითხვა ნებისმიერ არსებას, რომელიც მოგესალმებათ. ყურადღება მიაქციეთ თქვენს გარემოცვას. ყურადღება მიაქციეთ და არ დათანხმდეთ ბრმად გასეირნებაზე თეთრ გვირაბში. ამის ნაცვლად გამოიხედე და მაღლა აიხედე. ბნელ სიცარიელე შეხედე. თქვენ სრულად აკონტროლებთ სიტუაციას და ის ვერაფერს დაგიშავებთ. მოითხოვეთ მატრიცის ქსელის გახსნა, სადაც ნაჩვენებია ყველა ხვრელი, სუსტი წერტილი და გასასვლელი. თუ ფიქრობთ, რომ ამას ვერ დაიმახსოვრებთ, ივარჯიშეთ ქვეცნობიერის შემოქმედებითი ძალების შესწავლით, გააზრებული სიზმრის მეშვეობით. მიწიერი მატრიციდან გასვლის შემდეგ თქვენი ნამდვილი ძალა აღდგება და გექნებათ თავისუფლება. აირჩიოთ საკუთარი გზა. თქვენ შეძლებთ შეისწავლოთ სხვა გალაქტიკები, განზომილებები და პლანეტარული სისტემები. გექნებათ არჩევანის საშუალება ხელახლა განიცადოთ წარსულის ცხოვრება ან იმოგზაუროთ დიდ ცენტრალურ მზეზე, რომელიც არის ენერგიის წყარო მთელი ცნობიერებისთვის. აირჩიე გახდე ღმერთთან ერთიანი და მაშინ გექნება ჭეშმარიტი თავისუფლება. ნუ შეიტანთ საკუთარ თავში ეჭვს, რადგან მცირე ეჭვიც კი ხელს შეგიშლით ამ მიწიერი მატრიციდან გათავისუფლებაში. ოდესმე დაფიქრებულ ხართ, რა გვემართება, როცა მოკვდებით?
გვაგზავნის თუ არა სამყარო დედამიწაზე სხვა ფორმით. ეს კითხვა აწუხებს ადამიანის გონებას ათასობით წლის განმავლობაში. იდეა, რომ ჩვენ შეგვიძლია დაუბრუნდეთ დედამიწაზე სიკვდილის შემდეგ, რეინკარნირებული ახალი ფორმით, არის კონცეფცია, რომელიც მოიცავს სხვადასხვა კულტურასა და რელიგიას. მაგრამ შეუძლია თუ არა რწმენას, ჰქონდეს უნივერსალური პერსპექტივა? შეიძლება არსებობდეს მეცნიერული საფუძველი რეინკარნაციის სულიერი თეორიისთვის? მოდით ჩავყვინთოთ კოსმოსის გულში, სადაც ფიზიკის კანონების უფევს. აქ ხვდებით ენერგიის შენარჩუნების პრინციპს. ეს დაუოკებელი კანონი ამბობს, რომ ენერგია არ შეიძლება არც შეიქმნას და არც განადგურდეს, არამედ მხოლოდ გარდაიქმნება ერთი ფორმიდან მეორეში. სინათლის სიმცირე ხდება სითბოს ტალღა. ქარის ნაკადი ხდება მბრუნავი ტურბინების კინეტიკური ენერგია. ენერგია თავისი არსით უკვდავია. მარადიული ცეკვა ტრანსფორმაციის მარადიულ ბალეტში. ახლა გამოვიკვლიოთ საკუთარი თავი. ჩვენც ენერგიის ფორმები ვართ. ჩვენი სხეული სითბო, ელექტრული იმპულსები, რომლებიც გადის ჩვენს ტვინში, თავად ატომები, რომლისგანაც შევდგებით, ეს ყველაფერი ენერგიის გამოვლინებაა. ასე რომ თუ ენერგია არ შეიძლება განადგურდეს, არამედ მხოლოდ გარდაიქმნება, რა ბედი ეწევა ჩვენს ენერგიას, ჩვენს არსს, როცა მოვკვდებით? სწორედ აქ მოქმედებს თერმოდინამიკის კანონი. ის გვეუბნება, რომ ენერგია დახურულ სისტემაში, როგორიცაა სამყარო, რჩება მუდმივი. თუ ჩვენი სამყარო ჭეშმარიტად დახურული სისტემაა, მაშინ ენერგია, რომლიდანაც ჩვენ ვართ შექმნილი, ამა თუ იმ ფორმით უნდა განაგრძოს არსებობა სიკვდილის შემდეგაც კი. მას შეუძლია თუ არა სამყარომ თავისი უსაზღვრო სიბრძნითა და მოუქნელი კანონებით დაგვაბრუნოს დედამიწაზე. ჩვენი ენერგია რეინკარნირებული ახალი ფორმით? ტრანსფორმირდებით თუ არა ენერგიიდან, თუ წყვეთთ არსებობას? მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არ გვაქვს საბოლოო პასუხები, ეს სამეცნიერო პრინციპები გვთავაზობს საოცარ შესაძლებლობას. თეორია ვარაუდობს, რომ ისევე როგორც ენერგია შეიძლება არ განადგურდეს, არამედ უბრალოდ გარდაიქმნას, ჩვენი ცნობიერება, ჩვენი არსი შეიძლება ხელახლა დაიბადოს ახალ სხეულში სიკვდილის შემდეგ. ის შეიძლება არ იყოს იგივე ფორმით, ან ატარებდეს იგივე მოგონებებს. მაგრამ ფუნდამენტური ენერგია შეიძლება შენარჩუნდეს. შესაძლოა დედამიწაზე ახალი არსებობაც კი შეიძინოს. არსებითად ჩვენი ენერგია შეიძლება ხელახლა დაიბადოს, რაც პოტენციურად გამოიწვევს დედამიწაზე სხვა არსებობას. ეს არის დამაფიქრებელი იდეა, რომელიც ეჭქვეშ აყენებს ჩვენს გაგებას სიცოცხლის, სიკვდილისა და თავად სამყაროს შესახებ. და ეს არის იდეა, რომელსაც მოაქვს სრულიად ახალი განზომილება ენერგიის შენარჩუნების კანონში. შეიძლება სამყაროს მართლაც ჰქონდეს გადამუშავების საკუთარი პროგრამა? ეს კითხვა მოგვიწოდებს გავიხედოთ ჩვენი მიწიერი სფეროს მიღმა უზარმაზარ კოსმოსში. მაგრამ ამის გასაგებად ჯერ უნდა გავიგოთ კოსმოსური ნარჩენების მართვის კონცეფცია. კოსმოსური გადამუშავება არის უზარმაზარი პროცესი, რომელთაც სამყარო ხელახლა იყენებს საკუთარ მასალას. მაგალითად, ვარსკვლავები სამყაროს ყველაზე გამოცდილი გადამამუშავებლები არიან. ისინი იბადებიან კოსმოსური მტვრისა და გაზისგან, ცხოვრობენ ნათელ ცეცხლში, შემდეგ კვდებიან. მაგრამ მათი სიკვდილი არ არის დასასრული. პირიქით, ეს არის დრამატული ტრანსფორმაცია. როდესაც ვარსკვლავი ხვდება თავის დასასრულს, ის უბრალოდ არ ქრება. ის ფეთქდება როგორც სუპერნოვა და ფანტავს თავის ელემენტებს მთელ სამყაროში. შემდეგ ეს ელემენტები გაერთიანდებიან და ქმნიან ახალ ვარსკვლავებს, ახალ პლანეტებს და შესაძლოა ახალ სიცოცხლესაც კი. ასე მეორდება სამყარო არაწრფივად, არამედ სიკვდილისა და აღორძინების მშვენიერ ციკლურ პროცესში. ახლა გავავლოთ პარალელი რეინკარნაციის კონცეფციასთან. ისევე როგორც ვარსკვლავები, ჩვენც მატერიისგან ვართ შექმნილი. მატერიის კონსერვაციის კანონის თანახმად, მატერია არ შეიძლება შეიქმნას ან განადგურდეს. მას მხოლოდ ფორმების შეცვლა შეუძლია. ასე რომ, როდესაც ჩვენ ვიღუპებით, ჩვენი სხეულები იშლება და ბრუნდება დედამიწაზე, ხოლო ელემენტები, რომლებმაც ოდესღაც შეგქმნეს, შეიძლება გახდეს რაღაცის ნაწილი. ხე, ყვავილი ან თუნდაც ახალი სიცოცხლე. ეს არნიშნავს, რომ რეინკარნაცია და კოსმოსური გადამუშავება ერთი და იგივეა, მაგრამ მათ აქვთ საერთო ძაფი. იდეა, რომ სიკვდილი არ არის დასასრული, არამედ გადასვლა, რომელიც საშუალებას აძლევს სიცოცხლეს სხვა ფორმით გაგრძელდეს. იქნება ეს სივრცეში თუ აქ, დედამიწაზე. ასე რომ, გარკვეული გაგები ჩვენ შეიძლება უფრო მეტად ვიყოთ დაკავშირებული სამყაროსთან, ვიდრე გვგონია. შესაძლოა ვარსკვლავებთან საერთო ციკლი გვქონდეს, სიკვდილისა და აღორძინების ციკლი, რომელიც გვაკავშირებს კოსმოსთან. ჩვენ შეიძლება იმაზე მეტად ვიყოთ დაკავშირებული ვარსკვლავებთან, ვიდრე გვგონია, რადგან ისინიც გადიან სიკვდილისა და აღორძინების ციკლს. როგორი დამოკიდებულება ჰქონდათ ფილოსოფოსებს რეინკარნაციის იდეისა და დედამიწაზე ჩვენს დაბრუნების შესახებ? ეს კითხვა აინტერესებდა მოაზროვნეებს ათასობით წლის განმავლობაში, სხვადასხვა კულტურებსა და ეპოქაში. თითოეულს თავისი უნიკალური პერსპექტივები აქვს ამ კოსმიურ ციკლზე. ძველი ბერძენი ფილოსოფოსები მაგალითად ღრმად ჩასწვდნენ ამ საიდუმლოს. პითაგორა, რომელიც ცნობილია თავისი თეორემით,
ასევე გამოთქვამდა სულების ტრანსმიგრაციას და ამტკიცებდა, რომ სულები უკვდავები არიან და გადიან მთელი რიგი ცხოვრების ციკლს. Analogiurat Platonma თავის დიალოგებში თქვა, რომ სულები ხელახლა იბადებიან, სწავლა და ზრდა ყოველი ცხოვრების განმავლობაში. Თერმ სოფლიოში აღმოსავლეთში რეინკარნაცია არის ისეთი ფილოსოფიების ქვაკუთხედი, როგორიცაა ბუდიზმი და ინდუიზმი. Ბუდიზმში სამსარას ცნება გულისხმობს დაბადების, სიკვდილისა და აღორძინების ციკლს, რომელსაც მართავს კარმა. Მიზანია ამ ციკლიდან გამოსვლა ნირვანას მიღწევით. Ინდუისტური ფილოსოფია ასევე ხაზს უსვამს სიცოცხლისა და სიკვდილის ციკლურ ბუნებას. Სული მოგზაურობს სხვადასხვა ცხოვრებით, სწავლობს და ვითარდება. Თანამედროვე ფილოსოფიის სფეროში ფრიდრიხ ნიცშემ შემოიტანა მარადიული განმეორების ცნება. Მან შესთავაზა, რომ სამყაროში ყველა მოვლენა შეიძლება უსასრულოდ განმეორდეს, მათ შორის ჩვენი ცხოვრებაც. ეს იდეა თუმცა მეტაფიზიკურია, მაგრამ საინტერესო მსგავსება აქვს ენერგიის კონსერვაციის მეცნიერულ კონცეფციასთან. Ორივე მოიცავს კოსმიური გადამუშავების პროგრამას, რომელშიც რეალურად არაფერი იკარგება, მაგრამ გარდაიქმნება. Თუმცა ყველა ფილოსოფოსი არ იზიარებს რეინკარნაციის იდეას. Ბევრი განსაკუთრებით დასავლურ ტრადიციაში ხაზს უსვამს სიცოცხლის და სიკვდილის ხაზოვან შეხედულებას. Ხაზს უსვამს თითოეული ცხოვრების უნიკალურობას. Ზოგადად რეინკარნაციის შესახებ ეს ფილოსოფიური შეხედულებები ხსნის აზრების მდიდარ პალიტრას. Ისინი მოგვიწოდებენ დავფიქრდეთ სიცოცხლის, სიკვდილის საიდუმლოებზე და მის მიღმა. Ისინი მოგვიწოდებენ დავსვათ შეკითხვები: ვისწავლოთ, გავიზარდოთ და გავიგოთ სამყარო და ჩვენი ადგილი მასში. Როგორც სამეცნიერო, ასევე ფილოსოფიური თვალსაზრისით, სიკვდილის შემდეგ დედამიწაზე დაბრუნების იდეა მომხიბლავია. Მიუხედავად იმისა, განვიხილავთ მას როგორც კოსმიური გადამუშავების პროგრამას თუ მარადიულ განმეორებას, ეს არის კონცეფცია, რომელიც აგრძელებს ჩვენი კოლექტიური წარმოსახვის დაპყრობას. Რატომ გვაბრუნებს სამყარო სიკვდილის შემდეგ დედამიწაზე? Ჩვენ შეიძლება არ გქონდეს საბოლოო პასუხი, ჩვენ ნამდვილად გამოვავლინეთ რამდენიმე მომხიბლავი თეორია. Ეს იდეები გვაფიქრებინებს, რომ ჩვენი ცნობიერება, ჩვენი არსი, სიკვდილის შემდეგ ახალ ცხოვრებაში შეიძლება ხელახლა დაიბადოს. Მიუხედავად იმისა, რომ ეს სფერო სულიერი კონცეფცია, ის მაინც ჯდება სამყაროს, როგორც ნარჩენების დიდი გადამუშავების იდეასთან. Ეს თეორიები და ცნებები, რა თქმა უნდა, ბევრს გვაძლევს დასაფიქრებლად. Ისინი ეჭქვეშ აყენებენ ჩვენს ჩვეულ შეხედულებებს სიცოცხლისა და სიკვდილის შესახებ და გვაძლევენ სტიმულს დავინახოთ საკუთარი თავი ბევრად უფრო დიდი, გრანდიოზული ციკლის ნაწილად. Ჩვენ არ ვართ განცალკევებული სამყაროსგან, ჩვენ მისი განუყოფელი ნაწილი ვართ. რეალურად დაუბრუნდებით თუ არა დედამიწაზე სიკვდილის შემდეგ, საიდუმლოდ რჩება. მაგრამ ერთი რამ ცხადია: ჩვენ ყველანი ვართ ენერგიის და მატერიის რთული, ლამაზი ციკლის ნაწილი ამ უზარმაზარ სამყაროში და ამ ფიქრით ვასრულებთ ჩვენს კვლევას. განაგრძეთ კითხვების დასმა.